მოგესალმებით, ესეთია ღამის თბილისი. რომელი საათია? 4:22 წუთი. 4:22 წუთია. ქალბატონი ნინა. მოგესალმებით. მოიცა გუგუ პატრული და სად დაუყენებია მაგ? დედა რა. ქალბატონი, ხომ მშვიდობა გაქვთ ბიჭებო? აქ უნდა გადავუხდე. მახინჯი ბიძინა ეტყობა, მოიცა ნელა რატო? ვაიმე, მანქანას ცეცხლი უკიდია. ნელა გაჩერდი აქ, არ გაია რომ არ აფეთქდეს. არა, შეიძლება აფეთქდეთ ხო? მიდი გადაიღე ვიდეო ის. ვიღებ გუგუ, აი ფაქტობრივად პატრულში მუშაობ. ქალბატონი ნინა. ვაიმე, იცით რა მოხდა, მანქანა ფეთქდება, მანქანა ფეთქდება. ხომ ერთად ჩემ რამდენი პატრულია. და ჩვენ ესე სამი დავამთავრეთ მუშაობა. გამარჯობათ შორენა, სასიამოვნო მიხვდით ალბათ. ეხლა ველოდებით რომ აქედან როგორღაც გავიდეთ. დუმ დუდუმ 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 დუდუმ. რატო არ ამღერებენ შორენა სახოც კონცერტში ვერ გავიდა. ცოცხლად ვერ მღერის თუ ცუდი. ვაიმე, ხო, რატო დამბლოკეთ? რატო დამბლოკ? იცი რა რამდენი სიმღერა მქონდა? ცოცხლადაც მღერი ვარ. თუ მე ვერ მღერი ვარ, აგერ დამეხმარება. არ ვიცი, რაზე ფიქრობ? არ ვიცი რა მაგარ ფოტოებს გვიყრის, ძალიან. გვიყრის? კი, ძალიან კარგებს. დედა, იმას როდის ჩააქრობენ, გოგო? არაფერი. კიდევ საქმიანები ეს პატრულები, მაგრამ რა ვქნათ? აქ ვიდგე, სხვა გზით მაინც წავსულიყავით. მე ვიცი.